კოსტავას საგზაო მონაკვეთის რეაბილიტაციის მეორე ეტაპი იწყება. ფასადების სარესტავრაციო სამუშაოების პარალელურად გზის კეთილმოწყობის სამუშაოები განხორციელდება. კოსტავას დარჩენილ მონაკვეთზე კომპანია რუსთავის წყლის და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. სამუშაოების ფარგლებში გზებზე ასფალტის საფარი დაიგება. შიდა ქსელის გამოცვლას კომპანია რუსთავის წყალის საკუთარი ხარჯებით უზრუნველყოფს. რაც შეეხება სარეაბილიტაციო სამუშაოებს, როგორც ქალაქის მერმა განაცხადა, საგზაო მონაკვეთის პარალელურად გამზირზე არსებული შუა გამყოფი ზოლის კეთილმოეწყობა. კომპლექსური სამუშაოებისთვის 4 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის თანხა დაიხარჯება. საკმაოდ რთული პროცესი იყო, მინდა გითხრათ, ფასადების რეაბილიტაცია, იმიტომ რომ გარკვეულწილად რამდენიმეჯერ მოუწია პროექტს ფასადების კუთხით გადაკეთება, იმიტომ რომ რთულია აღადგინო და მოიყვანო იმ კონდიციამდე რამოდენიმე ათეული წლის უკან აშენებული არქიტექტურა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ნორმალურად მიმდინარეობს პროცესი და ალბათ გაჭიანურების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ის, რომ პროექტის დაკორექტირება მოხდა რამოდენიმეჯერ. მისასალმებელია ის ფაქტიც, რომ გარკვეული ეკონომიების ხარჯზე მოსახლეობას წინა ფასადების მხარეს შეეცვალათ კარფანჯრები და თანამედროვე მეტალოპლასტმასის ფანჯრების დამონტაჟება განხორციელდა. გადავდივართ მეორე ფაზაზე სამუშაოების, რაც ითვალისწინებს რუსთავ წყლის მიერ დაახლოებით 600 მეტრის მილის, ცენტრალური მილის შეცვლას და კორპუსებამდე მიყვანას. ახალი სისტემა იცვლება თავიდან ბოლომდე. მოხდება ველობილიკის და ტროტუარების კეთილმოწყობა, გზის საფარის თავიდან ბოლომდე რეაბილიტაცია და არსებული შუა გამყოფი ზოლის სკვერის სრული რეაბილიტაცია, რაც მე ვფიქრობ, რომ კოსტავას გამზირი დაიბრუნებს იმ იერსახეს, რაც საჭიროა ამ ძველი ხარისთვის და ძველი უბნისთვის. თანხების მობილიზება კოსტავას მეორე ეტაპისთვის წელსვე მოხდა, დაახლოებით მილიონ ლარზეა საუბარი და მომავალ წელს ველოდებით კიდე დაფინანსებას დაახლოებით 2 მილიონ 800 ლარამდე და სრული რეაბილიტაცია ეს იქნება დაახლოებით 4 მილიონამდე თანხა. მაგრამ რაც შეეხება რუსთავ წყლის მიერ შესასრულებელ სამუშაოს, თავიდან ბოლომდე კომპანია ამას თავისი ხარჯით აკეთებს. ჯამში კოსტავას ქუჩაზე განვახლებთ 650 გრძივი მეტრის 315 მმ-იან ქსელს. შეიცვლება ასევე გადამავალი და ყველა გამანაწებელი ქსელი, რომელიც კოსტავას ქუჩაზე არის. აღნიშნული ქსელის რეაბილიტაცია ჯამში ხელშეუწყობს იმას, რომ რუსთავში მარცხენა სანაპიროზე გაუმჯობესდეს საერთო ჯამში წყალმარაგება, იმიტომ რომ აღნიშნული ქსელი არის ერთ-ერთი საკვანძო მაგისტრალი. ასევე სამუშაოების წარმოების დროს დავამონტაჟებთ კოსტავას ქუჩაზე 15 ახალ ჩამკეტმარეგულირებელ არმატურას. მოვაწყობთ კოსტავას ქუჩის სკვერში 4 ახალ ევროსტანდარტის ჰიდრანტს. ქუჩის რეაბილიტაცია ძალიან საჭირო იყო, იმიტომ რომ პირველ რიგში ქალაქის ესთეტიკაა და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ფერებია და დარწმუნებული ვარ, ძალიან ლამაზი იქნება საბოლოოდ. რა თქმა უნდა, საჭირო იყო, თუ კიდე ბევრს გააკეთებენ, უკეთესია და ნამდვილად დროულია. ხო, ფონდი ძალიან ლამაზი, სასიამოვნო ესეთი ვარათ, რომ უყურება ლამაზი რომ იქნება, სასიამოვნო. თუ ამ სკვერსაც გააკეთებენ, ძალიან კარგი იქნება, მივესალმებ. რაც კარგი რამე გაკეთება, მიხარია და მომწონს, რა თქმა უნდა. კმაყოფილი ვარ, ძალიან გახარებულები ვართ, რომ ჩვენი ქუჩა ჩვენდება და ლამაზდება.